Bureaucracy level in the country. And ტერიტორია არის მართალი და როდესაც ჩვენ ბიზნეს სტუმრებიდან ამის შემდეგ დაიწყება ის 50 შეხედვაში გაიგებენ დრაივი დადებითი საქმე და ყველა განხილვას და მათ მინიმალურ. So, as you may already know, the Global Corruption Barometer Index, so excise tax, which is special tax, the government can make customized training, includes everyone, like from the banking sector, from the ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს ფორუმია ბევრი თვალსაზრისით. ერთი რომ განსაკუთრებით იზრდება ბოლო პერიოდში ებრაელი ინვესტორების ინტერესი, რაც შეიძლება მეტი ფული ჩადონ საქართველოში, იმიტომ რომ ისინი ხედავენ ძალიან სანდო ბიზნეს გარემოს, ძალიან მოწესრიგებულ ადმინისტრაციულ პროცედურებს ჩვენთან და იმას, რომ ადვილია საქართველოში ბიზნესის კეთება. გარდა ამისა, ვიზიტორთა რაოდენობაც მნიშვნელოვნად იზრდება და ტურისტების რაოდენობა 2013 წელს 30%-ით გაიზარდა წინა წელთან შედარებით, უშუალოდ ისრაელიდან ჩამოსული ტურისტების რაოდენობა, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ საქართველო ტურისტებისთვისაც საინტერესოა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ კონკრეტული პროექტები შევთავაზოთ არა მხოლოდ ტერიტორიების გამოყოფის სახით, არამედ საინტერესო სფეროები უძრავ ქონებაში ინვესტირების თვალსაზრისით, მშენებლობაში ინვესტირების თვალსაზრისით, ტურისტულ სექტორში, სასტუმროებში ინვესტირების თვალსაზრისით, სადაც მომდევნო წლებში საკმაოდ მაღალი მოგების მიღების შესაძლებლობა არსებობს და რაზეც მოთხოვნა ადგილობრივ ბაზარზე აქედანვე ჩანს.